ხელისუფლებას აბსოლუტურად ყველა მექანიზმი და ინსტრუმენტი გააჩნია, რომ სტიქიაზე რეაგირება მოახდინოს. აი მაგალითად, ყველას გამოგრჩა, რომ არსებობს ეროვნული უსაფრთხოების საბჭო, რომელსაც აქვს მათ შორის კრიზისების მართვის ოთახი, აბსოლუტურად ყველა ის საჭირო ინვენტარი, რომელიც ჭირდება მართვას, კოორდინაციას, დაგეგმარებას, თუ როგორ უნდა მოხდეს სხვადასხვა სტიქიაზე რეაგირება, თუმცა სადმე მოისმინეთ, რომ ეროვნული უსაფრთხოების საბჭო შეიკრიბა, აი რაიმე ქმედება განახორციელა, აი მაგალითად შოვის ტრაგედიისას მე დავინტერესდი და საერთოდ პასუხი არ გამწევს. შეიძლება ირაკლი კობახიძე ხა ჩვენი ეთერით შეიტყოს ეს ყველაფერი და შეიძლება სულ არ ხო, აი ამ უწყებაში დასაქმებული არის 50 ადამიანი, ავტომობილები ყავთ, კომფორტულად ცხოვრობენ, კაი ხელფასები, პრემიები, დანამატები, ჯილდოებსაც კი იღებენ და ამ დროს ჩვენ ვხედავთ სტიქიის დროს, რომ არ არის კოორდინაცია, არ არის ეფექტიანი რეაგირება და მათ შორის ჩვენ გვაქვს სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონმდებლობა, სადაც პირდაპირ წერია, რომ მთავრობა ვალდებული არა მხოლოდ მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა დაიცვას, არამედ საკუთრება დაიცვას, რომ ვინმე სახლი არ დაუზიანდეს, თუ დაუზიანდება, სწრაფად მოხდეს მისი ანაზღაურება. მაგრამ ჩვენ როდესაც ხედავთ რეჟიმს, როცა ვიძახით რა არის ხო რეჟიმი, რომ ხელისუფლების ყველა შტო ექვემდებარება ერთ კაცს, ბიძინა ივანიშვილს. აი ბიძინა ივანიშვილს რო კონდეს საფრთხე, აბსოლუტურად ყველა სახელმწიფო ინსტიტუცია ადგილზე იქნებოდა და ყველაფერს გააკეთებდა, რომ მისი წყარო, ძალაუფლების წყაროს ხო ბიძინა ივანიშვილისგან იღებენ ეს ადამიანები და არა ხალხია მათი ძალაუფლების წყარო, არამედ ბიძინა ივანიშვილი და ეს პარადიგმა უკვე წლების განმავლობაში არსებობს ქვეყანაში, როდესაც ადამიანს უნდა რომ ხე გადაიტანოს, აბსოლუტურად ყველა ინსტიტუცია ექვემდებარება, მათ შორის ელექტროგადამცემი ხაზების ჩახსნა ხდება ქობულეთში, იმიტომ რომ გააცურონ წყალში ის გაფართოება და სხვადასხვა ინფრასტრუქტურული სამუშაოები ჩატარდა საკმაოდ დიდი იმისთვის რომ ბიძინა ივანიშვილის ხე ყოფილიყო გადატანილი ხო? ანუ ელექტროგადამცემი, ანუ ცენტრალური ელექტროგადამცემი ხაზები ჩახსნეს, იმიტომ რომ გადაიტანათ ეს ბაობაბები, ხო? ეს ყველაფერი ჩვენ პირდაპირ ეთერში ვინახავთ. მაგრამ ახლა ის მიმართ, მაგრამ ყველაზე საოცარი და ყველაზე არც ვიცი რა, კომიკურის და ყველაფერი ერთად იყო, როცა ამ ხეების გახმობა დაბრალდა ოპოზიციას. არა, ეს იყო საოცრება, ნამდვილად უნდა ვაღიაროთ, რა მთელი ვერტიკალი გამოვიდა ხელისუფლების პრემიერ-მინისტრი მაშინ პარლამენტის თავმჯდომარე ყველა თქვა რომ ეს არის ოპოზიციის ბრალი რომ ხეები გახმა. აი რა უნდა ელაპარაკო ამ ხალხს? არაფერი, რა უნდა ველაპარაკოთ ჩვენ ახლა მე ხშირად უყურებ ხოლმე მათ პროპაგანდისტულ არხებს, სახელმწიფო არხებს, ხო, რა საშუქებენ, რა უნდათ უთხრან თავის ამომრჩევლებს, ხო? ტყუილი აბსოლუტური ტყუილი პროპაგანდა თითქოს ოპოზიციას. ჯარი გაბოს დამატ კადრებში ამ ბოლო დღეებში. ჯარი საგანგებო სიტუაციები, საგანგებო მდგომარეობა გამოცხადა და თავისთავად ნიშნავს იმას, რომ საჯარისო დანაყოფებსაც აქვს საშუალება ჩაერთონ ამ ღონისძიებაში, თუმცა ჩვენ ვხედავთ, რომ დაგვიანებულია რეაგირება. რას ნიშნავს დაგვიანებულია? როდესაც 2 მეტრაა თოვლი, იქ ვეღარ შეიყვან ტექნიკას, ხო? ამას ჭირდება სწრაფი რეაგირება. სწრაფი რეაგირება ნიშნავს, რომ პრობლემა ადგილზე უნდა გადაწყდოს ადგილობრივმა ხელისუფლებამ და როდესაც მისი რესურსები არ არის საკმარისი, საჭიროა ცენტრალური ხელისუფლების ჩართულობა. როდესაც ადგილობრივ ხელისუფლებას ძინავს და არაფერს არ აკეთებს და მხოლოდ დაკავებულია იმით, რომ მაგალითად ოზურგეთის, ლანჩხუთის თუ ჩოხატაურის ადგილობრივი მუნიციპალიტეტი დაკავებულია იმით, რომ ტენდერი გამოაცხადოს და თავის ფავორიტ კომპანიას გაუფორმოს ხელშეკრულება, რომ მე იქიდან სარგებელი მიიღოს და ეს არის სისტემური ხასიათის აბსოლუტურად ყველგან. ამ შემთხვევაში გზების მოვლაზეც ანუ კონკრეტული ხელშეკრულებები არსებობს. ხო, ანუ კონკრეტული კომპანიები არსებობენ, რომლებსაც უნდა რეაგირება მოეხდინათ იმასთან დაკავშირებით, რაც ვნახეთ ჩვენ ეს ვთქვათ გზებზე, ანუ თუნდაც ცენტრალურ გზებზე, რაც ფაქტია, რომ ან არაეფექტური იყო, ან დროულად არ გამოიყვანეს, ან რაღაცა შეასაქმე, ან კორუფციის მექანიზმებზე რო ვისაუბრეთ ამ მიმართულებითაც, ვინ არიან ეს კომპანიები დაუშვათ, ხო, რამდენს იღებენ, რა თანხა იხარჯება ამ ყველაფერში, რამდენად ეფექტურად მუშაობენ, რამდენად აქვს მზაობა, მართლაც აქვს თუ არა ტექნიკა, იმიტომ რომ მე უკვე ეჭვმეპარება რომ ამ ტექნიკა გქონდეთ და ასე შემდეგ, აი ვისაუბრეთ ამასთან დაკავშირებით. აქვს და პირველ რიგში ეს აქვს კერძო კომპანიებს, რომლებიც მუშაობენ ხელისუფლებასთან ერთად, უბრალოდ მიდგომა არის პრობლემა, კორუფციული მიდგომაა პრობლემა, როდესაც ფავორიტი კომპანიები არსებობენ. ეს ფავორიტი კომპანიები არიან შეზრდილი ხელისუფლებას, ან პარტიული ნაწილია და შესაბამისად რეაგირებაზე, როდესაც საუბრობთ, ინდიფერენტულია პრობლემების მიმართ ადგილობრივი ხელისუფლება.
ისინი ექვემდებარებიან ვერტიკალს, რომელიც მაგალითად მოდის ბიძინა ივანიშვილისგან ბრძანება, ან თუ მოდის ირაკლი კობახიძისგან და ჩვენ რა მივიღეთ ხო ადგილზე, აი მაგალითად ლონდონში, ლონდონის მერია 8 მილიონიან აგლომერაციას 825 ადამიანით ემსახურება. და აი თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი ადამიანი არის დასაქმებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. 1942 ადამიანი არის დასაქმებული ოზურგეთის მუნიციპალიტეტში. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში დასაქმებულია 1097 ადამიანი. იგივე მდგომარეობა გაბერილია შტატები ჩოხატაურში. და რამდენი ადამიანი ცხოვრობს მთლიანად გურიაში? 110,000 ადამიანი ცხოვრობს და ამ 110,000 ადამიანიდან ყოველი მესამე წასულია ემიგრაციაში. საუბრობთ 3,500-3,600 ადამიანს. რომელიც პირობითად თქვენ რომ დასაქმებულია ხო ასაკეთებს ამდენს ხო 3,600 ადამიანი გურიაში რო არის დასაქმებული სახელმწიფო სამსახურში. ჩვენ ანუ ხო ყველაფერი თვლადია ხო არის საბიუჯეტო ასიგნები, აი აბსოლუტურად ყველა რესურსი არსებობს იმისთვის, რომ აი ესეთ გამოწვევას და ხშირად თვითონ ხელისუფლება საუბრობდა თავის პროპაგანდისტულ არხებზე, რომ ეს არ არის უსტიქიაო, ეს თითოეულობა არის. და თუ თითოეულობაა, რა მოულოდნელად მოვიდა ზამთარი, თუ მოულოდნელი იყო თოვლი, როდესაც ამას ამინდის პროგნოზი აჩვენებდა, ხო, რომ მოსალოდნელი იყო და თავისივე სამსახურები ავრცელებდნენ მათ შორის მოკლედ ტექსტურ შეტყობინებას ყველასთან, რომ აი მოსალოდნელია სიტყვაზე ამინდის გაუარესება. რა გააკეთა ამისთვის? პირველი ეროვნული უსაფრთხოების საბჭო არ იყო ჩართული, რომ შესაბამისი კოორდინაცია მოხდარიყო ადგილზე, ადგილობრივი ხელისუფლება არ აღმოჩნდა მზად, რომ ესეთი გამოწვევებისთვის ეპასუხა და ეს ყველაფერი მომდინარეობს კონკრეტული კორუფციული ინტერესებიდან, ფავორიტიზმისგან. აი მაგალითად ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება თოვლის გაწმენდითი სამუშაოებისთვის დაიქირავა რომელი კომპანია? არ არის. რომელი კომპანია ეს არ არის? ეს არის კომპანია, რომელიც არის შეზრდილი ქართულ ოცნებას, მისი შემომწირველია, მისი ფავორიტია, მასთან აქვს საქმიანობა, ხო? აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტში ერთი და იგივე სიტუაცია და აი განსხვავება, მე არ მინდა რაღაცა იმას ჩამithვალოთ, მაგრამ განსხვავება წალენჯიხის მუნიციპალიტეტსა და სხვა მუნიციპალიტეტებს შორის რა არის, ხო? აი ჩვენ ვხედავთ, სამეგრელოშიც არის თითოეულობა, იმერეთშიც არის, გურიაში, აჭარაში, ხო? სად არის ყველაზე ეფექტიანი რეაგირება ადგილობრივი ხელისუფლების მხრიდან? არის წალენჯიხაში. თქვენ გაიგეთ რაიმე ისეთი ინციდენტის შესახებ, რომელიც აი მაგალითად უკმაყოფილებას იწვევდა მოქალაქეებში. ესეც ვერ ნახავთ წალენჯიხაში. რატომ? იმიტომ რომ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი, მისი ხელმძღვანელი პირები ქუჩაში დგანან, არა რაღაც საკოორდინაციო ჩართვას და ვანახეთ კადრებით როგორ მუშაობენ კიბეტები. მოვალეობის შემსრულებელი ადგილზე არის და ტექნიკასთან ერთად არის ადგილზე. ანუ როგორ უნდა გაიწმინდოს გზა, რომ მოქალაქეებისთვის კომფორტული იყოს გადაადგილება. სწორედ ამიტომ ირჩევენ ადგილზე კონკრეტულ ადამიანებს მოქალაქეები, ამომრჩევლები, რომ მოემსახურონ, როდესაც მათ დაუდგებათ საჭიროება, ეს იქნება გზასთან დაკავშირებული საკითხი, დასუფთავებასთან დაკავშირებული საკითხი, თუმცა ჩვენ ადგილობრივი ხელისუფლება კი არა, პოლიტიკა აღარ გვაქვს ქვეყანაში, არჩევნები წაგვართვეს, უზურპაცია მოახდინა ბიძინა ივანიშვილმა ძალაუფლების და ჩვენ ვხედავთ ახლა მოდელს გვთავაზობს ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის მართვის. როდესაც სახელმწიფო ინსტიტუციები მხოლოდ მას ექვემდებარებიან, მხოლოდ მას ემსახურებიან და ხალხის საჭიროება საერთოდ არავის არ აინტერესებს. ეს არის რეალური მიდგომა, რომ აი მე დავიწყე რუსთაველის გამზირით. რუსთაველის გამზირი არის გადამწყვეტი. აი კონკრეტული ადამიანები წავიდნენ და ჩაერთვეს სამაშველო ღონისძიებაში, ხო? ფაქტობრივად სამოქალაქო უსაფრთხოებას დღეს ნანუკა ჟორჟოლიანი უფრო იცავს, ვიდრე ხელისუფლება. და ილოღრონტი სხვადასხვა ადამიანები ადგილზე არიან. ეს არის დამოკიდებულება. ჩვენ გვიყვარს სახელმწიფო როგორც სისტემა, რომელიც ემსახურება ხალხს. ჩვენ ამისთვის გვჭირდება ხო სახელმწიფო? ან რატო გვჭირდება პოლიტიკური პარტიები, რომ ადგილზე, ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე იყვნენ ჩართულები და ჩვენ ვხედავთ, ხო? როგორც ოზურგეთში, ლანჩხუთში, აჭარაში ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, აი თათია ნიკოლაშვილს ხშირად ნახავთ, ხო? მანდილოსანი დგას და ეხმარება კონკრეტულ მოქალაქეებს, რომ ამ გაუსაძლეს მდგომარეობიდან თავი დააღწიოს. ეს არის დამოკიდებულება. ჩვენ ეს გვინდა, ანუ ჩვენ ამ პარადიგმას ვთავაზობთ ჩვენ თანამოქალაქეებს. აი ეს უნდა შევცვალოთ, არა მსახურება ერთი კაცის, ან პარტიის მიმართ, არამედ მსახურება ხალხის. ან მათ შორის ჩვენ ალბათ რა პარადიგმაც არის მნიშვნელოვანი უნდა შევცვალოთ,
აი ბოლო ორი დღე ხშირად ვიმეორებ ამას გადაცემაში, რამდენ ფულს ართმევს სახელმწიფო საქართველოს მოქალაქეებს. ხოლო გადასახადების სახით იკრიფება საქართველოში 21 მილიარდი ლარი. აი მარტო საშემოსავლო გადასახადი, აი ყველა ხელფასთან რო იჭრება, ეს არის 7 მილიარდი ლარი. მოგების გადასახადი 3 მილიარდი ლარი. დამატებით ღირებულების გადასახადი, ანუ ყველაფერი, რასაც ჩვენ რო ვიხდით, თან რამეს რო ვყიდულობთ, რო ვიხდით, ხო? 8 მილიარდი ლარი. აქციზი, ალკოჰოლი, სიგარეტი, ყველაფერი, ბენზინი 2.5 მილიარდი. ჯამში არის 21 მილიარდი. ჩვენ ჯანმრთელობაზე ზრუნავენ. და 21 მილიარდი ლარს სახელმწიფო იღებს ადამიანების ჯიბიდან პირდაპირ. მთელი წლის განმავლობაში და ამ დროს არ არის რესურსი დახარჯული იმაზე, რომ რაღაცით ენანებათ ფული, რომ თურმე მანქანები იყიდონ დიდთოლობის გასაცემად. აი, მაგალითად ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა 2023 წელს 700.000 ლარი დახარჯა, რომ შეეძინა ავტომობილები. თანამდებობის პირებისთვის წარმოგიდგენია, თუმცა აი ბათუმის საკრებულოში ქართული ოცნების დეპუტატმა თქვა, რომ ჩვენ 2 დღისთვის ხო არ ვიყიდით ამ ხელად ძიმე ტექნიკას. საერთოდ საჭირო არ არის შეძენა ძიმე ტექნიკის. ასეთი ტექნიკა კერძო კომპანიებს ყავს, უბრალოდ ჭირდება კოორდინაცია, გაფრთხილება, მაგალითად სტრატეგიული გზებზე, ხა ჩვენ რო აგვიგრძალეს გადაკეტვა და პატიმრობა დააწესეს. ხო? ჩვენ ხედავთ, რომ დიდთოლობის გამო მოხდა სტრატეგიული გზის გადაკეტვა, ხო? რა გააკეთა ხელისუფლებამ? ერთი დღე ეძინა, არაფერი არ გაუკეთებია. მაგრამ ჩვენ როდესაც უკეთეს ცხოვრებას ვითხოვთ, ევროპულ მომავალს ვითხოვთ, განვითარებას ვითხოვთ და დემოკრატიას, ამაზე ჯარიმებს გვიგზავნიან, ხო? კი, ჯარიმები მათ შორის დაურიგეს და შეატყობინეს იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა გურიაში არიან, შრომობენ და ადამიანებს ეხმარებიან და აი პარალელურ რეჟიმში უგზავნიან 5,000 ლარიან ჯარიმებს. ერთი კითხვა მაქვს ასეთი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც აი ესეთი ფორს მაჟორია, ასე თქვა ძალიან კარგად ჩანს ხოლმე ხელისუფლების უნიათობა და ასე შემდეგ და მოდის მე არჩევნები და არჩევნებზე აი ზუსტად ის მოწყვლად მოსახლეობა რომელსაც რაღაცნაირად ანუ ადეკვატურად უნდა აღიქვავდეს ანუ რასთან აქვს საქმე და ყველაზე მეტად უნდა ხვდებოდეს და აღარ ირჩევდეს იმ ხელისუფლებას ისევ მიდის და ხმას აძლევს. მქონია ასეთი შემთხვევები არა მარტო ჩვენ არა მთელ მსოფლიოში თურქეთის მაგალითიც რო გავიხსენეთ მაგალითად ზუსტად ასე მოხდა და ასე შემდეგ და აი ახლა გვაქვს შემთხვევები ძალიან ბევრი რომ იქ სახლები დაინგრეს სახურავები ჩამოეშალა და ასე შემდეგ ეცდება ქართული ოცნება რომ ისევ წინასაარჩევნოდ რაღაცნაირად ეს ელექტორალურად გამოიყენოს ვიღაცა სახურავს შეუკეთებს ვიღაცა სახლს გაურემონტებს შერჩევითი სამართალით რასაკვირველია მაგრამ იქნება ან მოლოდინი გააქვთ ამისი რომ მაინც გურია შეიძლება ადგეს და მისცეს ხმა ქართულ ოცნებას სამწუხაროდ საქართველოს მოქალაქეებისგან იცლება მაგალითი რომელიც აი მოიყვანე რომ 1952 ადამიანი არის ოზურგეთის მუნიციპალიტეტში დასაქმებული და იქ 60,000 არის რეგისტრირებული ამომრჩეველი და ამომრჩევლის მესამედი არის ქვეყნიდან გასული. ძალიან მარტივია ხელისუფლებისთვის. ანუ ნიშნავს ეს 2,000 ოჯახს, რომელიც ხელფასზე ყავს. ამას ემატება დახმარებები, სოციალური დახმარებები და აი ამ მოწყვლადი ჯგუფებით გადის ფონდს. ანუ თავისუფალი გარემო ჩვენ არ გვაქვს. დამფინანსებლებზე რო ლაპარაკობთ ბიზნესი, აი ეხა პოპულარული აზრია, რომ აი სად არის ოპოზიცია? ოპოზიცია 12 წელია დევნაშია. ოპოზიციას 12 წელია ავიწროებს ბიძინა ივანიშვილი. წეგან სტუმარს ესაუბრებოდით ლიდერზე. აი ნებისმიერი ლიდერი, რომელიც გახდა პოპულარული, ციხეში ჩასვა ივანიშვილმა. ჩვენ არაერთი მაგალითი გვახსოვს, ხო? და მათ შორის ერთადერთი გამოსავალი არის ერთიანობა. ერთიანობა მაგალითად როგორც ახლა გურიაში ჩვენი თანამოქალაქეები არიან, ერთმანეთს ვეხმარებით, კოორდინაციაში ვართ და ამას ვაკეთებთ ქვეყნის სიყვარულის გამო, არა რაღაცა სხვა პოლიტიკური პრეფერენციის გამო, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანაა ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩვენი თანამოქალაქეები არის ყველაზე მნიშვნელოვანი და მსახურება ქვეყნის და ხალხის საკეთილდღეოდ. ეს არის თავარი საკითხი. ამიტომ აი, როდესაც ვლაპარაკობთ მათ შორის რესურსებზე, ხო? ცენტრალურ დონეზე 3 მილიარდი ლარი იხარჯება იმისთვის, რომ საგზაო ინფრასტრუქტურა იყოს მოწესრიგებული, ადგილობრივი ხელისუფლების დონეზე იხარჯება მილიონობით, ათეულობით მილიონი ლარი, რომ არამატურ ცენტრალური გზა, არამედ შიდა სასოფლო გზები იყოს მოწესრიგებული და მათ შორის თქვენ შეგიძლიათ ნახოთ, რომ ოზურგეთში მართლა კეთილმოწყობილია გზები, იმიტომ რომ იქ სარგებელი აქვს კონკრეტულ ხელისუფლების წარმომადგენელს, ანუ იღებს სარგებელს, იმიტომ რომ ფავორიტი
კომპანია, იმიტომ აარჩია თავის ნათესავი, იმიტომ დააკონტრაქტა, რომ მე ფული მიიღოს მისგან, ხო? მაგრამ კოორდინაცია, როდესაც არ არის და როდესაც არ არის მთავარი ამოცანა ხალხის მსახურება, ზამთარი მოულოდნელად მოდის და მათთვის ეს მოულოდნელობა, მაგალითად კონკრეტულად, როდის გამოაცხადა ზამთრის ეს თოვლის გაწმენდითი სამუშაოებისთვის ტენდერი ოზურგეთის მუნიციპალიტეტმა 3 იანვარს. ანუ როდესაც უნდა გამოეცხადებინა დეკემბერში და იანვარში დასრულებული უნდა ყოფილიყო და ვერ მოესწრო და ახლა პირდაპირ ხელშეკრულება გაუფორმეს კომპანია არალს და 5 მილიონი ხო არ ვიცით რომ ზამთარი მოდის ხო ან მოულოდნელია ზამთარი არის მოულოდნელი სიგიჟეში ვცხოვრობ და ეს საბიუჯეტო ორგანიზაციები ჩვეულებრივი პარტიული დასაქმების ბიუროებია ანუ ეს ციფრებია მხოლოდ რომ აი 2000 კაცი არის დასაქმებული თორე არავინ არაფერს არ აკეთებს ტენდერებს იყოფენ წიაღისეულის მოპოვებაზე აბსოლუტურად აი ეს ბანდიტურ დაჯგუფებებს აქვს ეს წიაღისეულის მოპოვება შეგიძლიათ გადაამოწმოთ გურიაში აი ურუშაძე რო არის გუბერნატორი მისი აი დაჯგუფებას აქვს ეს გადანაწილება და ეს არის ბანდიტური დაჯგუფებებია სადაც წიაღისეული მოიპოვება ის რეგიონი ყველაზე მდიდარი უნდა იყოს იმიტომ რომ იქ ადგილზე უნდა რჩებოდეს ესე თქვა ის სარგებელი რომელიც შემოდის ხო და ამასობაში ჯიბეში მიდის ადგილზე რჩება რამოდენიმე ადამიანი ამას ვამბობ ზუსტად. და აი მოსახლეობა ვერ გრძნობს ამას რომ მდიდარი რეგიონი. ასევე მინდა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები მოდის და მინდა რამოდენიმე მაგალითი გავიხსენო გულგრილობის დაურდევრობის და კონკრეტული კორუფციული ინტერესის. აი 2015 წლის 13 ივნისს მე რამიშულზე ვცხოვრობ და აი მზიური აი ძალიან ისეთია, ჩემთვის სენსიტიურია და მიცვალებულები არ იყო ნაპოვნი და თბილისის მუნიციპალიტეტმა ნებართვა გასცა და დღეს იქ კორპუსი აშენებული. აი ეს არის კლასიკური მაგალითი ქართული ოცნების მმართველობის. ანუ 13 ადამიანი დაიღუპა ტრაგიკულად ვერის ხეობაში და რამოდენიმე ადამიანის ხედარი არ იყო ნაპოვნი. იქ მუშაობდნენ ახალგაზრდები გახსოვთ ალბათ. რამოდენიმე თვეში ადგილობრივმა ხელისუფლებამ თბილისის მერიამ დავით ნარმანია იყო მაშინ მერი გასცა ნებართვა და ეხლა იქ კორპუსი აშენებული. პირდაპირ მზიუში, პირდაპირ ეკლესიურ ზონაში. ფაქტის გარდა თქვენ რასაც ამბობთ, უბრალოდ სახიფათოარი არ შეიძლება მაგ ზონაში ზოგადად მშენებლობა. რამოდენიმე ადგილას არის კიდე გაცემული ნებართვა და ყოველგვარი ექსპერტიზის შესაბამისი მოკვლევის გარეშე და აი შოვის ტრაგედიაზე მათ შორის დოკუმენტი დავდეთ ჩვენ მე პირადად ვიყავ ჩართული სადაც დანაშაულებრივ მოქმედებაზე ვლაპარაკობდით, სისტემურ ჩავარდნაზე ვლაპარაკობდით, სამოქალაქო უსაფრთხოების სისტემის არარსებობაზე ვლაპარაკობდით და მათ შორის ეს კონკრეტული ფაქტებით დასტურდება. ანუ საკრებულო, რომელიც აი გამალებით მუშაობდა, რომ იქ შოუში რაღაცა ინფრასტრუქტურული პროექტები დაწყებულიყო და მშენებლობა დაწყებულიყო, ვინც აქტიურობდა, ეს არის ირაკლი კოლბახიძის ნათესავი, პირდაპირ ნათესავი. ვინც აშენებდა, არის კახი კალაძის ნათესავი. ეს ადამიანები იყვნენ, ვინცაც ჰქონდათ სურვილი განვითარება. პრობლემა კი არ არის, უბრალოდ სტანდარტები უნდა დაიცვა, უსაფრთხოების სტანდარტები, ხო? და ეკონომიკის სამინისტრო იყო ამაში ჩართული, რომ დინარე ბუბა და მყინვარი ბუბა ამოიღეს საფრთხეებიდან. იმიტომ ამოიღეს, რომ ხელს უშლიდათ იქ, რომ მშენებლობები დაეწყოთ. და სწორედ აი აქედან მივიღეთ ჩვენ საფრთხე და სწორედ დინარე ბუბა ადიდდა და წაიღო აბსოლუტურად ყველაფერი და 33 ადამიანი ხო გარდაიცვალა და უშუალოდ სამაშველო სამსახურები, როდესაც უკვე ღონისძიებას ატარებდნენ, ერთი ადამიანი დაუკარგეთ. იმიტომ რომ სამაშველო ღონისძიებაც არ იყო სწორად დაგეგმილი და სტანდარტებით არ მიმდინარეობდა იქ ღონისძიება. აი ამ მდგომარეობაშია ქვეყანა, როდესაც არავინ არ არის პასუხისმგებელი, ჩვენ ვიცით, რომ ბიძინა ივანიშვილი არის თავარი პრობლემა, თუმცა ყველა ხელს აწმინდავს მათ შორის ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ სისტემაა ესეთი. ერთპარტიული ავტორიტარი მართავს ქვეყანას და უზურპაცია მოახდინა ძალაუფლებს. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის ერთიანობა, ერთადერთი გამოსავალი არა რაღაცა, როდესაც პოლიტიკა არ არსებობს, პოლიტიკა როგორ უნდა აკეთოს? ყველა უნდა ვიყოთ ეხლა აქტივისტები, ყველა უნდა ვიყოთ რუსთაველზე.